დღეს მომავლის ტექნოლოგიაზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც დიდი ალბათობით რამდენიმე წელიწადში თქვენ smartphone-ში ჩაანაცვლოს Microsoft HoloLens ვირტუალური რეალობის ახალი თაობა, რომელიც სულ რამდენიმე დღით სტუმრობს საქართველოს მოწყობილობის ჩამოტანა ბლოკ MS Infos ინიციატივით ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტოსა და Microsoft-ის პარტნიორი კომპანია Smart Business Georgia-ს მხარდაჭერით გახდა შესაძლებელი. ლევან თაღიაშვილმა გამოსცა და Microsoft HoloLens-ის და ის მოგიყვება პილო შაბეშტილებაზე. Shall I install this on the Stark Industries central database? I actually don't know who to trust right now. Till further notice, why don't we just keep everything on my private server? Working on a secret project, are we, sir? I don't want this winding up in the wrong hands. So that was now the guns that are on a pretty arch of a gash and magram, well, pretty arch of a magram. I would say, what's no gamut at all? ახლა ალბათ ფიქრობთ თუ როგორი უცნაურია ჩემი მოძრაობები. თუმცა მთავარი ამბები როგორც ყველგან ახაც ეკრანს მიღმა ხდება. ეს Microsoft HoloSense-ია, რომელიც საქართველოს ტექნოპარკს სულ რამდენიმე დღით სტუმრობს. უახლესი ტექნოლოგია, რომელიც ვირტუალური რეალობის ახალ თაობას წარმოადგენს, თავდაპირველად მხოლოდ დეველოპერებისთვის იყო განკუთვნილი. ის როგორც წესი სათამაშო, სამედიცინო თუ საგანმანათლებლო სფეროსთვისაა განკუთვნილი. პირველი შთაბეჭდილების შემდეგ პირველი რაც გაგახსენდება თრკინის კაცი და მისი ჯარვისია. შესაძლოა საჭირო ხელის მოძრაობების ინსპირაციაც სწორედ აქედანაა. ანზორი გვიხსნის, რომ HoloLens-ის მეორე თაობა ბაზარზე უკვე ხელმისაწვდომია. თუმცა სანამ მისი მასშტაბური გაყიდვები დაიწყება, ფასი საკმაოდ სოლიდურია. $3,500. მას იყენებენ მსხვილი საწარმოები, სხვადასხვა ავტოკონცერნები, მაგალითად Ford-ი იყენებს საკუთარი ახალი მოდელების დაპროექტებაში საკმაოდ წარმატებით ამას. ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე სამედიცინო უნივერსიტეტში დანერგეს ეს საგამართლებლო. ამ სამედიცინო კუთხით განსაკუთრებით ეფექტურია. კი, კი. ადამიანის ხეულს ანახებს. ხო და ანუ მთელი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ სიბრტყეზე ადამიანის ორგანოების შესწავლა არ არის იმდენად ეფექტური, რიგით ტექნოლოგიებით დაინტერესებულ დამთვალიერებელსაც შეუძლია მოვიდეს და გადაესწროს, თუმცა მისი მთავარი აქ ჩამოტანის მიზანი იყო ის, რომ ქართულმა ტექნოლოგიურმა სტარტაპებმა, რომლებიც AR და VR მიმართულებით ქმნიან საკუთარ პროდუქტებს, იყვნენ ასე ვთქვათ up to date და მათი პროდუქტი იყოს გლობალურ ბაზარზე. Google-ს მსგავსი ტიპის პროექტის მცდელობა უკვე ჰქონდა. თუმცა Google Glass-ი მოუხერხებლობის და პროგრამული უზრუნველყოფის ნაკლოვანებების გამო ბაზრიდან უბრალოდ გაქრა. როგორც დარგის სპეციალისტები გვარწმუნებენ, HoloLens-ი გაცილებით გაუმჯობესებულია და smartphone-ების მომავალი სწორედ მსგავსი ტიპის მოწყობილობები იქნება. Google Glass-ისგან განსხვავებით, იქ იყო პატარა მიკროპროგრამა, რომელიც გაწვდიდა რაღაც ინფორმაციას და დიდად ინტერაქციის შესაძლებლობასაც არ გაძლევდა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე სრულფასოვან კომპიუტერთან, თავისი ოპერაციული სისტემით და სრული პროგრამული მხარდაჭერით. 5-10 წელიწადში არ არის გამორიცხული და მიზანიც ეს არის, რომ ესეთი ტიპის მოწყობილობებმა დაიმკვიდრონ ადგილი უკვე სახლებში, ადამიანებთან რიგით მოხარებლებში, რომლებსაც მოსწონთ ინოვაციები, ცხოვრების გამარტივება, იმიტომ რომ ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია, როცა შენ აღარ ხარ შეზღუდული მხოლოდ ერთი ეკრანით, მაუსით და კლავიატურით, რაღაცაზე მიჯაჭვული არ ხარ. არამედ შეგიძლია ნებისმიერ დროსა და ნებისმიერ ადგილას თან გაიყოლო შენი ბრაუზერი, გააგრძელო მუშაობა ოფისში. ქართული სტარტაპები ახალი ტექნოლოგიების ასაცილებლად უკვე მზად არიან. ერთ-ერთი მათგანი ჩვენთვის კარგად ნაცნობი არეალია, რომლის განახლებული აპლიკაცია HoloLens-ზე რამდენიმე დღეში დასრულდება. ჩვენ უკვე დავიწყეთ ამაზე მუშაობა, რამდენიმე დღეში უკვე პირველ სატესტო ვერსიას გამოუშვებთ. იქნება ეს, რა თქმა უნდა, HoloLens-ზე დაბილდული და უეცდებით კიდევ და კიდევ უფრო განვავითაროთ და ის სტადია, როდესაც უკვე ადამიანები მოითხოვენ ამ პროდუქტს მასიურად და უკვე მარკეტი გადავა კასტომერებს და არა ბიზნესებზე, იმ დროს გვინდა ჩვენს მომზადებული შეხვდეთ ჩვენი კუთხით ამ ყველაფერს. ფაქტია, სანამ მთელი საქართველოს დიპლომებზე, ტაქსებზე და რეგულაციებზე მსჯელობს, მსოფლიო წინ მიდის. თან ისე, რომ შესაძლოა მალე ტექნოპარკში აღმოჩენილ ციყვზე გულწრფელად ეკითხოთ, ეს რეალურია თუ ვირტუალური.